დღეს დაბა კიკეთში ძველი შენობის კედლის ჩამონგრევას 4 წლის ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. შემთხვევა იმ ადგილას მოხდა, სადაც ახალი სტადიონის მშენებლობა უნდა დაწყებულიყო. ნანგრევებში მოყვნენ გარდაცვლილის მამა და 10 წლის ბიძაშვილი, რომლებიც მკურნალობას თბილისის საავადმყოფოებში გადიან. საქმე მშენებლობის დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევის მუხლით აღიძრა, გამოძიების სხვა დეტალები არ ხმაურდება. კიკეთში მდებარე ამ ძველი შენობის კედლის ჩამონგრევას 4 წლის ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. ნანგრევებში მოყვნენ ბავშვის მამა და 10 წლის ბიძაშვილიც, რომლებიც შემთხვევის შემდეგ ღუდუშაურისა და იაშვილის სახელობის კლინიკებში გადაიყვანეს. ექიმების თქმით, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. შემოსული მდგომარეობა იყო მძიმე, რადგან გრძელდებოდა მუცლის ღრუში და სისხლდენის კლინიკა. ბავშვს გაუკეთდა ოპერაციული ჩარევა. იყო თეძოს ნაცლავის ჯორჯლის დაზიანება, საიდანაც იყო სისხლდენა. სისხლდენა გაჩერებულ იქნა და ჩასორდა მარჯვენა დიდი წვერის ძვლის მოტეხილობა. სააგენტო პირველის ინფორმაციით, შენობის კედელი მაშინ ჩამოინგრა, როდესაც მისი დემონტაჟი მიმდინარეობდა. თუმცა მომხდარის შესახებ დაზუსტებით ვერ საუბრობენ კიკეტის მცხოვრებლები. მათი ნაწილი ამბობს, რომ შენობა ძალიან ძველი იყო და თავისით ჩამოინგრა მაშინ, როცა ბავშვები იქვე ახლოს თამაშობდნენ. უბედური შემთხვევის ადგილიდან რამდენიმე მეტრში მცხოვრებმა ომარ გათენაშულმა კი გვითხრა, რომ შენობის დემონტაჟი კოჯრის გამგეობის ინიციატივით მიმდინარეობდა, რადგან იმ ადგილას სტადიონი უნდა აშენებულიყო. ვინ ანგრევდა? ახაურები ბიჭები ანგრევდნენ. გადაინგრა და რატო ანგრევდნენ? რატო ანგრევდნენ? ეს ძელი ის იყო შენობა და რა პატარა ეს. ხოდა. ვერ ეს უნდა დაანგრიეთ, რა ვიცი შიფერი ისახრეს, ეს ყოველ ჟესტს აფარებდნენ და ის ამ ჟურში ისახრეს. გამგეობა ანგრევდა? კოჯრის გამგეობა. ძველი შენობა იყო და ეს რა ქვია, დაინგრა და შეკ ბავშვები იქვე თამაშობდნენო და ბავშვები და მამაკაცი მოყვა. კოჯრის გამგეობაში არავინ დაგხვდა. შინაგან საქმე და სამინისტროში აცხადებენ, რომ საქმე 240-ზე მუხლით აღიძრა, რაც მშენებლობის დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს. სამართალდამცველები გამოძიების სხვა დეტალებზე არ საუბრობენ.